ორ დღეში ისტორიული 1 ოქტომბერია ამ თარიღმა განსაკუთრებული მნიშვნელობა ქართული ხალხის ცხოვრებაში 2012 წლის შემდეგ შეიძინა. Როცა ხელისუფლებას მოაშორა მოძალადე რეჟიმი, რომელიც ადამიანებს აწამებდა, კლავდა, არეკეტებდა ბიზნესს, ყავდა ელიტური კორუფცია და დაკარგა ტერიტორიები. 2012 წლის 1 ოქტომბრიდან, როცა ქართულმა ოცნებამ ფასადური დემოკრატიის უმძიმესი მემკვიდრეობა ჩაიბარა, დაიწყო რეალური დემოკრატიის და აღმშენებლობის პერიოდი. ამჯერად მხოლოდ საერთაშორისო კვლევებზე დაყრდნობით ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტების მიერ გამოქვეყნებული ანგარიშების მიხედვით გიჩვენებთ, რა მოუტანა საქართველოს 2012 წლის 1 ოქტომბერმა. ქვეყნის განვითარების გზა ციფრებში ნახეთ ცოტნე გეგეჭკორის სპეციალურ რეპორტაჟში. ორ წელიწადში წარმოიშვა მნიშვნელოვანი გამოწვევები. არაერთი ტესტის მიუხედავად, საქართველომ აჩვენა განსაკუთრებული გამძლეობა ამ ტიპის გარეშოკების მიმართ. 2021 წლიდან მოყოლებული, ჩვენი საშუალო წლიური ეკონომიკური ზრდა შეადგენს 9.7%. საქართველო ინარჩუნებს რეგიონში ინფლაციის ერთ-ერთ ყველაზე დაბალ მაჩვენებელს, რაც ცალსახად მიუთითებს მის ეკონომიკურ სტაბილურობაზე. ქვეყნის ეკონომიკური მდგრადობის, განვითარებისა და წარმატების ამსღვამასალას იმედის გვირის ობიექტივი მერვე წელია აგროვებს. ისტორიებს ცნეხისგან და რეკეტისგან თავისუფალი ბიზნესის წარმატებებზე, ადამიანებზე, რომლებიც ქმნიან ახალ საწარმოებს, აშენებენ ჰექტრობით ბაღებსა და ვენახებს, ნერგავენ ინოვაციურ ტექნოლოგიებს, სერვისებს, ქმნიან ახალ სამუშაო ადგილებს და ასე ძლიერდება ეროვნული ეკონომიკა. სფერო, რომელიც დღეს მსოფლიოს ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო სააგენტოების რეიტინგების ავანგარდშია. აზიის განვითარების ბანკმა დაახლოებით 50-მდე ქვეყანა გამოიკვლია და კონტინენტზე საუკეთესო შედეგი დაუდო 2024 წელიწადში, მაგალითად საქართველოს და ინდოეთს. ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქართველოს ეკონომიკური წარმატება, განვითარება მიმდინარეობს მიუხედავად იმ დიდი რისკებისა, რომელიც არის რეგიონში. საქართველო ახერხებს განვითარებას. მთავარი რამაც ეს წარმატება მოიტანა ის თავისუფალი გარემოა, რომელიც უბრალოდ არ იქნებოდა რომ არ ამშვიდობა და სწორი პოლიტიკა, რომელსაც ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ატარებს და მიუხედავად რყევებისა, რომელიც გარე ძალების ხელშეწყობით პერიოდულად მეორდება, ქვეყანა მაინც სტაბილურობას ინარჩუნებს. ოცნების ხელისუფლების პოლიტიკის შედეგები წელს ატლანტიკური საბჭოს თავისუფლების ინდექსშია ასახული. ავტორიტეტული ორგანიზაციის შეფასებით ჩვენი ქვეყანა 2024 წელს ბოლო 10 წელში მიღწეული შედეგებით ევროპაში პირველ ადგილზე აღმოჩნდა. გაუსწრო ევროკავშირის ყველა კანდიდატ და ორ წევრ სახელმწიფოს. ქვეყნის მეთაურმა ირაკლი კობახიძემ გაეროს მაღალი ტრიბუნიდან საქართველოს წარმატების დამადასტურებელ სხვა მაგალითებზე ცისაუბრა. ევროპის ანტიკორუფციული და სახელმწიფო აღმშენებლობის კვლევის ცენტრის 2023 წლის ანგარიშის გამჭვირვალობა ომის დროს თანახმად, საქართველო მე-17 ადგილზეა და უსწრებს ევროკავშირის წევრ 15 და დიდი შვიდეულის 4 სახელმწიფოს. ფრეიზერის ინსტიტუტის მსოფლიო ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის მიხედვით, საქართველო მსოფლიოში 25 ადგილზეა ეკონომიკური თავისუფლების თვალსაზრისით და აქაც უსწრებს ბევრ წამყვან ეკონომიკას. Heritage Foundation-ის ეკონომიკური თავისუფლების ინდექსის თანახმად, საქართველო მე-19 ადგილზეა ევროპაში და 32-ე მსოფლიოში და ისევ და ისევ უსწრებს ევროკავშირის ბევრ წევრ ქვეყანას. თუ სახელმწიფო გადაუხედა ამ გზას და თუ გაყვებოდა სხვა მიმართულებას, არ იქნებოდა ორიენტირებული მშვიდობაზე, არ იქნებოდა ორიენტირებული სამეცნიერო განვითარებაზე, მეცნიერების ხელშეწყობაზე, ბუნებრივია შედეგიც გვექნებოდა ცუდი და დღეს რო საქართველო არის გამორჩეული ქვეყანა მსოფლიოში, რეგიონში ეკონომიკური ზრდის ტემპებით და ეკონომიკის განვითარების მახასიათებლების გაუმჯობესებით, ეს არის დამსახურება იმისა, რომ დგას სახელმწიფო სამეცნიერო საზოგადოების გვერდით. გვახსოვს ნაცმოძრაობის რეჟიმის მეწარმეების გვერდში დგომაც.
прокуратураში ბიზნესმენების დაბარების და კონებების გადაფორმების აურაცხელი ფაქტები. Перазрос დავი ვიწყებთ სახელმწიფოს მეტაურს, რომელმაც ქვეყანა წაგებისთვის განწირულ ომში გახვია, რამაც კოლაფსამდე მიიყვანა ქართული ეკონომიკა, ბიზნესი კი გაბანკროტებამდე. Საოცარი კონტრასტია რა იყო მაშინ და რა ვითარება დღეს. Რეკეტისა და წნეხის ნაცვლად სახელმწიფო ბიზნეს განვითარებისთვის საჭირო ფინანსებზე, თითქმის უპროცენტო სესხებზე, ეგრეთ წოდებულ იაფულზე, სხვადასხვა გრანტებსა და თანადაფინანსებაზე წდომა მისცა. Რამდენიმე ასეულს ხდება იმ საწარმოთა რიცხვი, რომელიც ამ 12 წლის განმავლობაში ამუშავდა. Სხვა ბიზნეს პროექტების გამსხვილებამ და გაძლიერებამაც ქვეყანაში დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა. შედეგად უმუშევრობა ისტორიულ მინიმუმამდე შემცირდა. Ბოლო 10 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი ეკონომიკური გაუმჯობესებისა და სიღარიბის მაჩვენებლების განახევრების მიუხედავად, სიღარიბისა და უთანასწორობის შემდგომი შემცირება საქართველოს სოციალურ-ეკონომიკური განვითარების დღისწესრიგის ცენტრშია. 2023 წელს მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა დასაქმების მაჩვენებლები. მსოფლიო ბანკის საკუთარ ანგარიშში წერს, რომ ბოლო 10 წელში შემოსავლის ზრდისა და სიღარიბის დონის შემცირების გამო საქართველომ მნიშვნელოვანი სარგებელი მიიღო. ადამიანებს კერძო სექტორი ასაქმებს, სახელმწიფოს მხრიდან მათი სხვადასხვა ფონით მხარდაჭერას კი პირდაპირ ადასტურებს საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციების შეფასებები. მცირე და საშუალო საწარმოების ხელშეწყობის პოლიტიკის შესახებ ანგარიში საქართველო 12 კატეგორიიდან 11-ში ლიდერობს, დაწყებული ფინანსებზე ხელმისაწვდომობით და ინოვაციური ტექნოლოგიებით დასრულებული. ეს არის პირველი ამ მასშტაბის რობოტი, რომელიც ქართულ წარმოებაში იღებს მონაწილეობას. ყველა საერთაშორისო შეფასებით დღეს საქართველოში ბიზნეს აქვს თავისუფალი გარემო. წარმატებისთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და რაც თავარია, ყველა პროგნოზი შვიდი, სტაბილური და წარმატებაზე ორიენტირებული მომავალი. ქართული ეკონომიკის მომავალი რომ წარმატებულია, ამაზე მიგვანიშნებს კიდევ ერთი ავტორიტეტული ფინანსური ინსტიტუტის ბოლო კვლევაც. მსოფლიო სავალუტო ფონდის პროგნოზით, საქართველოს ევროპის ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ექნება 2029 წელს და მსოფლიოს პირველ სამეულში მოხდება, რაც ვერ მოხერხდებოდა რომ არა სახელმწიფოს მჭიდრო კონტაქტი ბიზნესთან, განვითარებისთვის და არარეკეტისთვის და საკუთარი ჯიბის გასქელებისთვის, რასაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 9 წელი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში აკეთებდა. ამ 10 წლის განმავლობაში არამარტო გარემოს შექმნამ, არამედ იმ პროგრამებმა, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ კერძოდ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში, განავითარა და განახორციელა, მე ყოველთვის ხაზს უსვამდი, რომ ეს ძალიან ინოვაციური, ძალიან კარგი ჯგუფი. Мы პირველად ნახე ჩვენ ისტორიაში, როდესაც სახელმწიფო გეკითხება თუ შერაგინდა. რა გჭირდება? სოფლიოში შეიძლება ვიმსჯელოთ, რომ ზოგიერთ საფინანსო ინსტიტუტს ან სარეიტინგო კომპანიას გააჩნია მეტი რეპუტაცია ან ნაკლები რეპუტაცია, მაგრამ ორი ინსტიტუტი ცალსახად არის ზოგადად სტანდარტის შექმნილი ეკონომიკური პოლიტიკის შეფასების კუთხით. ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მსოფლიო ბანკი. ორივე ინსტიტუტი ადასტურებს საქართველოში ჩვენი პოლიტიკის გამჭრიახობას, ჩვენი პოლიტიკის ეფექტურობას. ეს მიუთითებს, რომ მათ აქვს ნდობა ინსტიტუციების მიმართ და პოლიტიკის მათ, რაც სახელმწიფო ატარებს. საქართველოს ყველა წინაპირობა აქვს ეკონომიკური განვითარების სრულად ახალ ეტაპზე გადავიდეს. სტრატეგიული მდებარეობის გათვალისწინებით კი ახალ მშვიდობის ინიციატორის სახელმწიფოს და რეგიონული სატრანსპორტო და ენერგეტიკული ჰაბის მნიშვნელობას იძენს. დასასრულს უახლოვდება ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ქვეყნის ცენტრალური ავტომაგისტრალი. ამავდროულად კი დაანონსდა ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობა. თუ კი შევხედავთ პოლიტიკურ რუკას, დავრწმუნდებით, რომ საქართველო გთავაზობს ყველაზე უსაფრთხო და სანდო სატრანზიტო მარშრუტს, რომლითაც უზრუნველყოფილია პროდუქციისა და მომსახურების დროული და ეფექტიანი ტრანსპორტირება. ჩვენი მიზანმიმართულება სანდო სატრანზიტო დერეფნის როლის შენარჩუნების და გაფართოების თვალსაზრისით გვაძლევს საშუალებას ხარში დაუდგეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს ევროპაში ენერგოუსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საჭიროებებზე რეაგირებაში.
ყველა პროგნოზით და საერთაშორისო ორგანიზაციების შეფასებით საქართველოს ეკონომიკა ზრდას განაგრძობს, რაც ერთგვარი გარანტია იმისა, რომ ქვეყნის აღმშენებლობას და დაგეგმილი პროექტების განხორციელებას არაფერი ემუქრება. Მით უმეტეს თუ საქართველოს, როგორც სამშვიდობო ინიციატივის მქონე ქვეყნის როლი, ახლა ყველასთვის ხელსაყრელ პირობებს ქმნის და მართველი პარტია ირწმუნება, რომ საქართველოში მშვიდობას, სტაბილურობას და ქვეყნის მომავალ საფრთხეს ვერავინ შეუქმნის, განსაკუთრებით ის ძალა, რომელიც საზოგადოებას 9 წელი ტერორში აცხოვრებდა და ახლა ხელისუფლებაში დაბრუნება უცხო, არამეგობრული ძალების დახმარებით სურს. Მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ტერიტორიის 20% უკანონოდ ოკუპირებულია, ჩვენ ვაგრძელებთ წინსვლას, ზრდას და ვმუშაობთ, რათა უზრუნველყოთ, რომ ჩვენმა შვილებმა იცხოვრონ უკეთეს, უფრო ძლიერ და უფრო ღირსეულ საქართველოში. ჩვენ თანმიმდევრულად და დაუღალავად ვშრომობთ, რათა საქართველოს ყველა მოქალაქე ამაყობდეს საკუთარი ქვეყნით.